დღეიდან COVID პანდემიის პირობებში ამოქმედებული რეგულაციების შემსუბუქების მორიგი ეტაპი იწყება. იხსნება სახმელეთო საზღვრები და საქართველოსი შემოსვლა დამატებით 7 ქვეყნის წარმომადგენლებს შეძლებათ. საზღვრის კვეთა შესაძლებელი იქნება სრული ვაქცინაციის დამადასტურებელი დოკუმენტით და PCR ტესტის უარყოფითი პასუხით. დღეიდან ასევე სრულად იხსნება კვების ობიექტებისთვის შაბათ კვირას მოქმედი შეზღუდვაც და მათ საშუალება ექნებათ სტუმრები დახურულ სივრცეში მიიღონ, თუმცა აკრძალვა სოციალური ღონისძიებების გამართვასთან დაკავშირებით ისევ ძალაში რჩება. Ევაკუაციური რეგულაციები ესახება სახმელეთო საზღვრებს, სადაც დაახლოებით იგივე წესები იმოქმედებს, როგორც საჰაერო საზღვრებში. ეს რა თქმა უნდა შეიცავს რისკებს, რომ ეს სიტუაცია გაუარესდეს, მით უმეტეს, როცა ჯერ მესამე ტალღა არ არის მთლიანად დაძლეული, მხოლოდ პიკმა გადაიარა, მაგრამ მესამე ტალღა გრძელდება. უნდა სედმი წევნით შევასრულოთ რეგულაციები და პირველ რიგში ყველა ვატაროთ პირბადე. როგორც შესაძლებელი იქნება დღეიდან ოფიციალურად განაახლოს რესტორნების შიდა სივრცეებში, შეზღუდვა კვლავ რჩება ამ შემთხვევაში რესტორნების მიმართ, ისაც დარგები იყო ბოლოების განმავლობაში. განსხვავება არის ის, რომ თუ გარე სივრცეში ერთ მაგიდასთან არაუდეს 12 ადამიანი შეიძლება იყოს განთავსებული, შიდა სივრცეებში შეზღუდვა კვლავ რჩება 6 ადამიანი. დღეიდან უნდა დაგეგმოთ სახელმწიფო საზღვრებით სარგებლობა და ისიც უკვე შეზღუდვების შემსრულების ახალი ეტაპია. უამინდობამდე და ქალაქში პრობლემები შექმნა. ძლიერი წვიმის შედეგად დაიტბორა ქუჩები, სახლები და კომერციული ფართები. უხვი ნალექის გამო მეხანძრე მაშველები თბილისში ერთდროულად რამდენიმე ლოკაციაზე მუშაობდნენ. ძლიერმა წვიმამ დიდი ზიანი მიაყენა ბერი ანდრიას სახელობის ბავშვთა თავშესაფარს. საშიში მდგომარეობა გვაქვს, უკვე სახლი დასკდა და მეშინია უბრალოდ, რომ ბავშვები ესეთ სახლში და ესეთ პირობებში მყავს. ძალიან ცუდ სიტუაციაში არის სახლი, არის უბრალოდ საშიში და ამიტომ გთხოვთ, რომ ეხლა ყველა ერთად გავერთიანდით, რომ დროზე გადავიყვანო ეს ბავშვები, სანამ რამე ტრაგედია არ დამიტრიალ და აქ. ძლიერმა სეტყვამ ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ხეხილი, ვენახები და ბაღები დააზიანა. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად რა ოდენობის ზარალი მიაყენა სტიქია მუნიციპალიტეტს. სეტყვამ პრობლემები ყველაზე მეტად ხევის, მოლითის, ხუნევისა და ლეღვინის მოსახლეობას შეუქმნა. მერის განცხადებით, სტიქიას საცხოვრებელი სახლები არ დაუზიანებია. ხანძარი იყო თბილისში, ცეცხლი დიდუბეში მდებარე ავეჯის საწარმოში გაჩნდა. ადგილზე 6 სახანძრო სამაშველო ჯგუფები მუშაობდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზს შესაბამისი სამსახურები დაადგენენ. ჯერჯერობით უცნობია ზარალის ოდენობა. მომხდარის შედეგად არავინ დაშავებულა. შემატყობინეს, რომ ხანძარიაო და ჩამოვედი. როგორც მეუბნება, ახლა მეხანძრეები და ეს საგანგებო სიტუაცია და სამსახური ხანძარი ლოკალიზებულია. მაგრამ რა მოხდა? ეს ჩემთვის ჯერ უცნობია, ზარალიც უცნობია, იმიტომ არ გვიშვებენ, ლენტია გავლებული. დაკეტილი იყო ცეხი, არასამუშაო საათები იყო და საიდან წარმოიშვა ხანძარი, ეგეც ეგ უკვე ექსპერტიზამ უნდა დაადგინო. ავტოსაგზავნო შემთხვევის დროს 7 ადამიანი, მათ შორის 4 ბავშვი, დაშავდა ლაგოდეხი ყვარელის ცენტრალურ გზაზე. გავრცელებული ინფორმაციით, ნივის მარკის ავტომობილი საწვამზით მანქანას დაეჯახა. დაშავებულების სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადამ არქიმედეს კლინიკაში გადაიყვანა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით მიმდინარეობს, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს. პაციენტებს აღენიშნებოდათ ძირითადად თავის ტრავმები, ასევე ჭრილობები. მოხდა პირველადი სამედიცინო დახმარება. ამჟამად ვტარდებათ კლინიკო-დიაგნოსტიკური კვლევები. პაციენტების მდგომარეობა სტაბილურია, მაგრამ საყურადღებო. ჯერჯერობით ყველა პაციენტი რჩება კლინიკაში. მასობრივი ინტოქსიკაცია ხელვაჩაურში, სამკერვალო საწარმოში 50-მდე თანამშრომელი სავარაუდოდ საკვებით მოიწამლა. ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადების გამოძახება გახდა საჭირო. საავადმყოფოში გადაყვანილი სამკერვალოს თანამშრომლების მდგომარეობა ამ დროისთვის მსუბუქი და საშუალოდ მძიმეა. დაახლოებით 5 ნახევრისთვის რამოდენიმე პიროვნება გახდა შეუძლოთ, მის მერე მოხდა ამოზახება როგორც სასწრაფოსი, ასევე სხვადასხვა სამსახურების.
ar intoxicația, da udgeneli, ar vici trizganari, verget cu tamas, da din ce s-a mișcat sau curebi, verți justiții psua sa hrăb, da undine lechida rozog, s-a gizirat, ia da hmareba, zog lichida, da oani lichna, s-a avat popoepsi. Umetesi, tanem șromlebisa, sadilus adgilze, холод ertheuli pirebi aris wins miirtmeven garet ese ro tko vin kompania momtsodebeli tu aris snobili da pirlis dasakheleba zustat wer getqit susatis uneblobis eronuts agentostan ertad mimdinareobs kleva ჭიათურის სოფელ შუქრუთის მაცხოვრებლები უკვე 105 დღეა ყურადღებას და საკუთრების უფლების დაცვას ითხოვენ. აქციაში მონაწილე შუქრუთელების ნაწილმა პირი ამოიკირა და ამ გზით მიმართა პროტესტის უკიდურეს ფორმას. მოშიმშილეთაგან 5 კაცია, 3 კი ქალი. მათი თქმით, ჭიათურაში კომპანია ჯორჯიან მანგანეზის სამუშაოების შედეგად სოფელს საძირკველი ეცლება და შედეგად მიწის ზედაპირზე არსებული მათი ნაგებობები ინგრევა. Belchis administrațiasas miwatsodes chven tserilobit chveni motkhonebit khovet mat rom chartuli plen molaparakebis protsesshi kompaniastan an rame berketi gamoveqenebinat imis tvis rom chareuli qo chveni mtavroba am qolapershi da chven arvapirot manande dashla sanam chveni motkhonebi ar shesruldeba vapirebt bolomdi akkomas sanam is chveni gamokhatuli mqetrat saltsakha pozitsia armiva bolomde da ikamde sanam am protsesebshi ar chaereba sakhamtipo tsarmomadgenele da qualapers armietsema ოფიციალური და კანონიერი სახით. მონაწილეები ისაუბრებენ იმაზე, თუ რაზე ვერ შეთანხმდნენ კომპანიასთან, ისინი იტყვიან, რაში მდგომარეობს ის უსამართლო გაუმჭვირვალე მეთოდი, რაშიც კომპანიას სურს, რომ ისინი დაითანხმოს. მოსახლეობა დატოვებულია პირისპირ კომპანიის და კომპანიას აქვს სრული ძალაუფლება თანხმრივად, საკუთარი აუდიტის საშუალებით თვითონ დაადგინოს წესები კომპენსირების. ეს პროცესი უნდა გახდეს ბევრად უფრო მონაწილეობითი. Opoziției naționale Gheorghe Gaharias, opozițiur amploași opnis arșgeram, istini opil premier-ministr Gulțpelova surceven da măuțodebe rom ghiad tkvas ra roliaks an konda Bizina Ivanishvilis gadaçqvetilebebis miğebis proceshi. Gahariak e ghiad ambobs rom ara formaluri martveloba chveni kveqnis politikuri kulturis natsilia. Gaharias ganzxadeba sore damgvari iqo ro is arts konkretikebs da arts chiakebs. Bizine Ivanishvilis, მისი გადაწყვეტილება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როდესაც პოლიტიკური ლიდერი ხდები და პრეტენზია გაქვს იმაზე, რომ შენ პოლიტიკური ძალა იყოს დამკვიდრებული ოპოზიციაში, როგორც ოპოზიციური ძალა, ასე შემთხვევაში ასეთი პოზიციონერების დროს აუცილებლად მოუწევს და დარწმუნებული ვარ, მნიშვნელოვანი იქნება. Როგორი პოზიცია აქვს მას ბიზინა ივანიშვილთან მიმართებაში? გიორგი გახარია ვერასოდეს ოპოზიციურად გამწყობილი ამომრჩევლის ხმას ვერ მიიზიდავს, იმიტომ რომ ყველა ძალიან კარგად ესმის, რომ ის არის ბიზინა ივანიშვილის გეგმის ნაწილი. შესაბამისად, ის ჩვენი კონკურენტი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მთუმეტეს და მე ვფიქრობ ზოგადად ოპოზიციის ვერასოდეს ვერ იქნება. გახარია არავითარ პოლიტიკაში არ შემოსულა. Mas Moscova gauforma miulineba data sheikna politikuri partia da khmebi romeli sheleba dakargos Bizina Ivanishvilma shesagroeblat moaxtinos amisi organizmi ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ფრაქცია ქართული ოცნების მიერ ინიცირებული რეგლამენტში შესატანი ცვლილებები განიხილება. გაიწერება ევროპის საბჭოს წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის წევრის შერჩევის პროცედურა. ცვლილებების შემდეგ პარლამენტში იმუშავებს სპეციალური კომისია, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ ღია პრინციპით შეარჩევს და გაუგზავნის ევროპულ საბჭოს 3 კანდიდატს, სადაც შესაბამისი გასაუბრების შედეგად ერთი წარმომადგენლის დამტკიცება მოხდება. ევროპის საბჭოს წამების პრევენციის ევროპული კომიტეტის წევრის შერჩევაზე გაიწერება პროცედურა. ამით შეიქმნება სამართყარი სამართლებრივი საფუძველი, რომლითაც პარლამენტში ფუნქციონირებს სპეციალური კომისია, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ შეარჩევს კანდიდატურებს ღია კონკურსის საფუძველზე, რაც შესაძლებელს გახდის, რომ საქართველოდან 3 საუკეთესო კანდიდატურა გაიგზავნოს სტრასბურგში, ევროპის საბჭოში, რომლებიც გაევლიან შესაბამის პროცედურებს, მათ შორის გასაუბრებებს და რომლის საფუძველზეც ამ 3-დან ერთის დამტკიცება მოხდება. ნამახვან ჰესის მოწინააღმდეგეების აქცია გრძელდება. ღამით უკვე ტრადიციად ქცეული ხმაურის აქციაც მოეწყო.
Activistebi gumatshi ganlagebul kinis jebirebze abrakhunebden da amformit gamokhatavden protest. Rionis kheobis mtsvelebma adgilze mobilizebul samartal damtsvelebs. Politsiis dghe spetsialuri performansit miulotses, romelshits bavshebits monatsileobden. Poliției dreptan dacă aș fi rebuit, calbatoma magam, suladem, sau gita poliției de ghici, sada sau baria imazerom, rogorunda e prin nisini, halki sam sa pușidara, iseti ucanonovi sam sa pușidara, sa fac ce mi-e dat, teli am periodic gamu bași, dar ce mi-a protestat, ce am. Da, ce e ceva, ce mi-e gmeps, gagzel deba. Acția informit, raportit, aceha, mi-dinare, testram de nimetria, hovel sagamos, ar ceva, uamravi adameni, teriham izgamoloba, și acta e zgagzel deba, i cam de vidre, arșe sul deba, ce ani mod pune vidar, inis barica de viar, ikneva, ar trebui să ne spunem. Da, s-ar scheda, s-ar spasuhi, batoni, gobe, lauris, mukaraze. Da, nu, egoneba, ce ani hai să pleba, da, și nagan sakmeta sa ministrus. Rom, ჩვენ ასე დასაშინებელი ხალხი ვართ და უფრო და უფრო მეტი ვიქნებით. Შეხედეთ დღევანდელი მუქარის შემდეგ რამდენი ბავში მოიყვანა შობელმა აქ პროტესტის გამოსახატავად. Garemos დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა საქართველოს ტერიტორიული წყლების დაბინძურების ფაქტი გამოავლინეს. Სამართალ დამრღვევი მარშალის კუნძულების დროშის ქვეშ მცურავი გემი სასამართლოს გადაწყვეტილებით 65,000 ლარით დაჯარიმდა. Გემს თავისუფალი ნაოსნობის უფლება ჯარიმის გადახდის შემდეგ მიეცემა. Garemos დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლების მიერ ერთობლივად გამოვლენილი იქნა მარშალის კუნძულების დროშის ქვეშ მცურავი გემი, რომელმაც მოახდინა შავი ზღვის დაბინძურება. 65,000 ლარიანი ჯარიმის გადახდის შემდგომ გემი დატოვებს საქართველოს ტერიტორიულ წყლებს. Მართალ გუნში აცხადებენ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ არაერთი გადაწყვეტილება შეცვალა და არ გამორიცხავენ. შარლ მიშელის დოკუმენტსაც მოაწერონ ხელი. Ქართული ოცნების შეფასებით ნაციონალური მოძრაობის არა თანმიმდევრული ნაბიჯებით დასტურდება, რომ ოპოზიციას ბოიკოტის საფუძველი არ ჰქონდა და მიზანი ძალადობრივი გზით ხელისუფლების შეცვლის მცდელობა იყო. შერიგების დოკუმენტზე ხელმომწერი ოპოზიციის წარმომადგენლებისთვის გაუგებარია, რატომ არ აწერს ხელს დოკუმენტს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, მაშინ როდესაც პარლამენტში შესვლის გადაწყვეტილება უკვე მიიღეს. თავად ნაციონალურ მოძრაობაში კი აცხადებენ, რომ ისინი პარლამენტში თანამდებობებისა და პრივილეგიებისთვის არ შედიან. პარტიაში ამბობენ, რომ მათთვის ამნისტიის პუნქტი მიუღებელი და შემაშფოთებელია. Ამბობდნენ, რომ არ შემოვიდოდნენ საქართველოს პარლამენტში, მაგრამ შემოვიდნენ. Აღარაფერს ვამბობთ ბატონი ნიკამელიას მიერ არაერთხელ დარღვეულ პირობაზე და სიტყვაზე. Ამიტომ დიდი ვარაუდით ისინი შარლ მიშელის დოკუმენტსაც მოაწერენ ხელს, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია, რომ ერთის მხრივ სარგებლობენ როგორც ამნისტიის, ისე საარჩევნო კანონმდებლობის და სხვადასხვა რეფორმების შედეგებით, მაგრამ არ უნდათ თავიანთ თავზე აიღონ პასუხისმგებლობა და ხელი მოაწერონ ამ შეთანხმებას. Უმრავლესობა, რა თქმა უნდა, ხმას არ მიცემს ნაციონალური მოძრაობისთვის ძალაუფლების გადანაწილებას, იმიტომ რომ ძალაუფლების გადანაწილება გამომდინარეობს სწორედ შარლ მიშელის დოკუმენტიდან. თუ ხელსაც არ აწერენ და ისე შემოდიან, ესე იგი მათ ბოიკოტის საბაბი არ ქონდა, რაც ერთადერთზე მიუთითებს, რომ მათი მთავარი ამოცანა იყო ერთი ქვეყანაში არეულობის გამოწვევა და მეორე ძალადობრივი გზით ქვეყნის ხელისუფლების დამხობა. Ნაციონალურ მოძრაობამ, როგორც სხვა შემთხვევებში, შეცვალა თავის გადაწყვეტილება, ახლაც უნდა შეცვალოს და პარლამენტში შემოვიდეს წესიერად, ისე რომ არავის არ შეექმნას ერთმანეთთან ურთიერთობით უხერხულობა და დაძაბვა. Ნაციონალურმა მოძრაობამ უნდა მიიღოს ის თამაშის წესები, რომელიც შარლ მიშელის დოკუმენტშია გათვალისწინებული და უნდა იბრძოლოს იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ აიღოს 53%-ზე ნაკლები. ცოტა გაუგებარია ჩემთვის, რატო არ აწერენ ხელს შარლ მიშელის დოკუმენტს, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ მაგიტო ვართ ამ პარლამენტში შემოსული, რომ დოკუმენტით გათვალისწინებული პირობების დადგომის შემდეგ, ანუ გამარჯვებამდე, გამარჯვების უზრუნველყოფისთვის საჭირო პირობების შექმნის შემდეგ, უზრუნველყოფა ადამიანი არ ჩემთვის ჩატარებულ პარლამენტში. Ნაციონალური მოძრაობის მოტივები ნამდვილად არ მესმის, რატო შედიან პარლამენტში. პარლამენტში არ შევდივართ პრივილეგიებისთვის და თანამდებობებისთვის და
რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობა არ არის ის ძალა, რომელსაც ესე შეიძლება ესაუბრო და რამით მოხიბლოს. მიუღებელია, შემაშფოთებელია ამინისტიის პუნქტი, იცით, თქვენ ნიკას დამოკიდებულებაც ამასთან დაკავშირებით, ამიტომ ძალიან ბევრი არგუმენტი ქონდა პოლიცსაბჭოს, რომელმაც, ასე ვთქვათ, არ მიიღო ის გადაწყვეტილება პარლამენტში საქმიანობის გაგრძელების პარალელურად. დღეიდან დედაქალაქში ბუნებრივ აირს უკვე სხვა ტარიფით დაითვლიან. გაზი 8 თეთრით გაძვირდა და ნაცვლად 46-ისა 1 კუბმეტრზე მისი ფასი 54 თეთრი იქნება. თბილისი ენერჯიმ ბუნებრივი აირის გაძვირება სემექს ლარის კურსის გაუფასურების გამო მოსთხოვა. მარეგულირებელმა კომისიამ კი მოთხოვნა დააკმაყოფილა. ახალი ტარიფი 2022 წლის ბოლომდე იმოქმედებს. ტარიფის გაძვირებას ანალოგიური მიზეზით კიდევ ორი მომარაგებელი კომპანია მოითხოვს. გაზის შესაწყდი ფასი უფრო მაღალი გახლდათ ვიდრე მისი განაწილების და გასაყიდი შესაბამისად 2019 წლიდან კომპანიის დაგროვებულმა ზარალმა 23 მილიონ ლარს მიაღწია. რა საკვირველია, ასეთ პირობებში კომპანია ვერ გააგრძელებდა მუშაობას. მივიღეთ 8 თეთრიანი გაძვირება. საგულისხმოა, რომ ეს ტარიფი შეიცვალა მხოლოდ დედაქალაქის იმ მოსახლეობისთვის, რომელსაც ემსახურება თბილისი ენერჯი. რეგიონებისთვის ტარიფი უცვლელი რჩება. ვფიქრობ, რომ აქ საჭირო იქნება მთელი რიგი სოციალური პაკეტების შემუშავება სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. გიორგი გახარიას განცხადებით 2019 წლის 20 ივნის აქციის დაშლის ბრძანება არავის გაუცია, თუმცა ის კვლავ იმეორებს, რომ მომხდარი მისი პასუხისმგებლობა. გიორგი გახარიას განცხადებით სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვის ბრძანება იყო გაცემული სამართალ დამცველების მიმართ. ჟურნალისტის კითხვაზე გაიმეორებდა, თუ არა იმავეს გახარია, პასუხობს, რომ კვლავ დაიცავდა სახელმწიფოს ინტერესებს. Ну ეცეფთ ბნელოთახში შავკატას, მითმეტეს იქ თუ არ არის. მარტო მარტივად გიხსნით. ეს ბრძანება არ ყოფილა ეს ერთი არანაირი უკანონო ბრძანება. 20 ივნისის გამავლობაში არ გაცემულა. აბა ბრძანების გარეშე მოქმედებდნენ. Tamam. Tamam. არ ბრძანება არ ყოფილა და ეს დამოკიდებულებით. დამასრულებინეთ. ისმენთ რა თქმა უნდა. დამასრულებინეთ. სხვა ყველაფერი, რაც ბრძანების და შესაბამისი განკარგულების ფარგლებში მოხდა 20 ივნისს, ჩემი პასუხის მგებლობა გამიცია პასუხი და შემდგომშიც გავცემ. დაკითხვაზეც ყოფილი არ, პასუხებიც გამიცია და გავცემ შემდგომშიც. ნებისმიერ ფორმატში მე არ მაქვს ამის არანაირი პრობლემა. გაგვეცით, გაგვეცით, გიორგი, გაგვეცით მაშინ პასუხი. საიდან მოვიდა ის ტყუები, რომელიც დაუშინეს ადამიანებს? არ ვიცით დღემდე ვისი ბძანებით, თვალში, თავში, გულში, მხარში თუ ფეხში არ აქვს მნიშვნელობა. ის ეგრეთ წოდებული დათვის ტყუები ვინ იყო ბრძანების გამცემი? შეგიძლიათ თუ არა გითხრათ? მოდით შევთანხმდეთ ასე. ბრძანება არ გაცემულაო და რანაირად შეიძლება რომ ბრძანება არ გაცემულიყო, მაშინ ეს უკვე ესეც მეორე დანაშაულია, თუ სამართალდამცველები თავის ნებით მოქმედებენ ბრძანების გარეშე. ხო ასეა? Tamam. დიახ. იმის მაგივრად რომ ქვეყნისთვის ძალიან სენსიტიური საკითხი. აი ამ დისკუსიაში რაღაც პოლიტიკური ანგაჟირებულობის ამბავში გამოიყენოთ, მაშინ შეგიძლიათ საგამოძიებო მასალებს გაეცნოთ. და ყველაფერს მასალებს ვეცნობთ. ყველაფერს ნახავთ ზუსტად. იქ ყველგან არის პასუხი. დათვისტყვია იყო ეს თუ არ იყო დათვისტყვია? ჭირდებოდა ამას ბრძანების გაცემა თუ არ ჭირდებოდა? მაშინ როდესაც პოლიტიკოსები მოუწოდებდნენ ადამიანებს პარლამენტში ტურმისკენ. როდის? ბატონო გიორგი. როდის? პირდაპირ ეთერში, პირდაპირ ეთერში ნახა ეს ყველა კარგად ძაა. რომელ საათზე დაიწყო დარბევა? რომელ საათზე დაიწყო დარბევა? რომელ საათზე მოხდა მაკოგომურს თვალში ტყვია და რომელ საათზე იყო ეს ეგრეთ წოდებული, რასაც თქვენ ეძახით, შტურმის მცდელობა? რამდენი კაცი იდგა პარლამენტთან იმ დროს, როდესაც მაკოგომურს თვალში ტყვია? შტურმის მცდელობა, მე როგორც მახსოვს, დაიწყო დაახლოებით 12-ის ნახევრიდან. შტურმი დაიწყო რეალურად 12-ის ნახევრიდან და მანამდე პოლიცია 3 საათის განმავლობაში ითმენდა პირდაპირ ფიზიკურ შეტევებს. 300 ფარი იყო გატაცებული, 30-ზე მეტი პოლიციელი იყო გამ. ბატონო გიორგი, ეხლა კარგი ხალხო, რა ამას პირდაპირ ეთერში ხედავდნენ მოქალაქეები? როდესაც ფარებს ელაპარაკოთ ადამიანებს, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სიცოცხლე და ცხოვრება შეეცვალათ იმ ღამის შემდეგ. მესმის.
მესმის. ამაში გეთანხმებით მოყვები. ამაში გეთანხმებით. თუ 12 ის ნახევარზე მეუბნებით რომ იყოს შტურმის მცდელობა. 2 ის ნახევარზე მაკოგომუშ თვალში ტყვია რატო ეს რო? იმიტომ რომ ეს შტურმი გრძელდებოდა 4 საათამდე. რას ბრძანებ? უკაცრავად ბატონო გიორგი, კადრები ამოიღეთ და ნახე. მე ნანახი მაქვს, იქ ვიყავი. იქ ვიყავი. ხოიცით რომ იქ ვიყავი? ხო, მითუმეტეს თუ იქ იყავით. იქ ვიყავი და ფანჯრიდან უყურებდი. დიახ. მელია როგორ მოუწოდებდა შეჭრისკენ. კი, და რას? აი ამას უყურებდი. რას ეუბნებოდი სამართალდამცველებს, რომ ეს როლი თავში და თვალში? არა რატო. აბა რას? არა რატო. თუ შეიძლება რომ გითხრათ, რას ეუბნებოდი სამართალდამცველებს? რას ახის ბრძანება გაეცეს? სამართალდამცველებს კონდათ ბრძანება დაეცვათ სახელმწიფო ინსტიტუტის შტურმისგან და შეჭრისგან, როდესაც როგორ? მარტივად. როდესაც და დაეცვა თავიანთი სიცოცხლე და თავი. მაშინ როდესაც პოლიტიკური ლიდერები გარედან აი ამ ახალგაზრდებს მოუწოდებდნენ შტურმისკენ და შინგნით კიდე დანარჩენი პოლიტიკური ლიდერები ელოდებოდნენ როდის გაერთიანდებოდნენ და ამას ჩვენი მოქალაქეები პირდაპირ ეთერში ხედავდნენ და მათი შესაძლებელია ეს და არა თქვენი. აი ნახეთ თქვენ დღესაც მცემ ზუსტად იგივე პასუხს რასაც მეუბნებოდით 2 წლის წინ, როდესაც ამბობდით რომ თქვენ დაელოდებოდით გამოძიებას. თქვენ იღებდით პასუხისმგებლობას, ელოდებით გამოძიების შედეგებს, რომ ყველა კითხვაზე გასცემთ პასუხს. 2 წლის განმავლობაში ეს გამოძიება უბრალოდ არ ჩატარებულა და დღესაც მეუბნებით იგივეს, რომ ეს იყო შტურმი და იმ ადამიანებს თავში და თვალში ტყვიები რომ მოხვდათ, ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, არავის უფლებამოსილებისთვის არ გადაუმეტებია და არავის იქ უკანონო ბრძანება არ გაუწია. ანუ თქვენ ხვალ რომ მოხვიდეთ იგივე თანამდებობაზე? დიახ. იგივეს გააკეთეთ. მე ხვალ რომ მოვიდე იგივე თანამდებობაზე, ისევ დავიცავ სახელმწიფო ინსტიტუტს. გიორგი გახარია აცხადებს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტებში კორუფციისა და ნეპოტიზმის, როგორც სისტემური პრობლემების შესახებ ბიზნეს ომბუდსმენის დროიდან იცოდა და მუშაობდა მის მოგვარებაზე. ყოფილი პრემიერის თქმით, მისი ცნობილი განცხადებებიდან მეორე დღესვე მიმართა პარლამენტს საკანონმდებლო ცვლილებით ანტიკორუფციული საბჭოს პრემიერის დაქვემდებარებაში გადასვლის შესახებ. დაახლოებით 5-6 თვის წინ, როდესაც თავრობის ახალი მანდატი მტკიცდებოდა პარლამენტში, მე პირველად მაშინ საპარლამენტო ტრიბუნიდან ვთქვი ის, რაც ვთქვი. და ამის შემდგომ ზუსტად მეორე დღეს ოფიციალურად მიუმართეს საკანონმდებლო ცვლილებით პარლამენტს, რომელიც უკვე მე წამოსული ვიყავი და მეორე დღეს დამტკიცდა თუ არ ვწდები თუ მესამე დღეს. როდესაც რომლის მიზანიც იყო იუსტიციის სამინისტროდან ანტიკორუფციული საბჭოს პრემიერის ქვეშ გადმოტანა. რატო? იმიტომ რომ ამ ყველაფრის მიზანი დღესაც და მაშინც იყო რომ ჩვენ ნაირ ქვეყნებს ყოველთვის მზად და გაცხადებული ანტიკორუფციული სტრატეგია უნდა ჰქონდეთ და მთავრობის გაცხადებული პოლიტიკა უნდა იყოს უმკაცრესი ანტიკორუფციული სტრატეგია. გარდა ამისა, ამის შემდგომ უკვე მოსამზადებელი სამუშაოების დონეზე დაწყებული ჰქონდა საუბრები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან მათ შორის რომ კორუფციული საქმეების გამოძიების მექანიზმები არის დასახვეწი, არის შესაქმნელი ერთიანი საგამოძიებო სისტემა. დღეს მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი გადანაწილებულია ბევრ სხვადასხვა საგამოძიებო უწყებებში. შეხედეთ, ეს სისტემური საკითხია, ისევე როგორც რამოდენიმე თემა იყო, რომელზეც ახლა ხვალ ზეგ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ გახარია შენ სადიყავი. აი სადიყე ახლა რო ამბობ ამას, სადიყავი. ასეთი იყო რამოდენიმე ინიციატივა, რომელიც ჩვენ უკვე დაწყებული ჰქონდა. პირველი იყო ანტიკორუფციული სტრატეგიის შემუშავება, მეორე იყო ეს არ მითქვამ საკანდიდატო ახლა გეტყვით. ასევე გაცხადებული მქონდა დეოკუპაციის სტრატეგიის განხორციელება და მესამე იყო რაც დაწყებული მქონდა ინტეგრაციის მექანიზმების უნიფიცირება პრემიერის აპარატის ქვეშ, რაც ნიშნავდა იმას საგარეო საქმეთა სამინისტროდან ევროინტეგრაციის იუნიტის და ნატოს საინფორმაციო ცენტრის გაერთიანება პრემიერის აპარატის ქვეშ. ეს ყველაფერი მე დაწყებული მქონდა. და ეს არ არის რაღაც ისეთი საკითხები, რომლებზეც მე გუშინ დავიწყე და მე ეს დაწყებული თუ მქონდა, რა თქმა უნდა მე ეს ნაბზჯელი მქონდა და განხილული მქონდა კოლეგებთან და გუნდთან ერთად. თქვენ თუ გინდათ რომ მე დღეს კონკრეტულ კორუფციულ кейსებზე მალაპარაკოთ, არ ვილაპარაკოთ. რამოდენიმე აღხსენით რატომ? იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის სისტემური პრობლემა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. კორუფციის მნიშვნელობა ამ ქვეყნისთვის დღეს განსაკუთრებით რატომ არის ასეთი მძაფრი? იმიტომ რომ დღეს ბოლო არჩევნების შემდგომ უაღრესად მძაფრად გამოჩნდა სახელმწიფო ინსტიტუტების სისუსტე. სახელმწიფო ინსტიტუტების სისუსტე და კორუფციული ნეპოტიზმური რისკები ერთად არის სისტემური პრობლემა
ქვეყნის განვითარებისთვის და ამ სისტემურ პრობლემას სტრატეგიულად თუ არ მივხედეთ, აი მე და თქვენ აი ესე ვისაუბრებთ და ვიღაცებს რო გონიათ რომ პოლიტიკური პარტიების დაპირისპირებაში რაღაც პოლიტიკურ დინამიკას ქმნიან, სინამდვილეში ილუზია იქმნება, დინამიკის ილუზია იქმნება და ქვეყანა დგას ერთ ადგილზე. მე ეს პოზიცია ყოველთვის მქონდა. ეხა მე არ ვამბობ არაფერს ისეც, რაც ადრე არ მითქვამს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი პარტიის საქართველოსთვის თავმჯდომარე გიორგი გაფარი ამბობს, რომ ტელეკომპანია იმედი პოლიტიკურად მართული ტელევიზია. ეს განცხადება გახარია მედიასთან შეხვედრისას გააკეთა, სადაც ტელეკომპანია იმედის და პოზიტივის წარმომადგენლები არ მივიდნენ. დღეს ასევე უთხრამთ, რომ შეხედეთო რომელი ტელევიზიებიო აპიარებენო და აქედან გავაკეთოთო დასკვნაო და ეს იქნებაო მიმანიშნებელიო, გახარიაო, ის არ აქვს მიშა სააკაშვილის პროექტი არის თუ არაო და დღესაგერ იმედი არ არის. ეს რას აჩვენებს? ცით, ეს ჩემთვის პირდაპირ აჩვენებს, რომ იმედი პოლიტიკურად მოტივირებული და მართული ტელევიზიაა. მაშინ როდესაც 4 თვის უკან დიდი სიამოვნებით იყო ნებისმიერი კარი იმედის ჩემთვის გაღებული, დღეს არც ერთ ღონისძიებაზე, არც ერთზე არავინ არ მოსულა. ძალიან გამიკვირდა რუსთავი ორი რომ მოვიდა. სხვათა შორის მადლობა მათ. დიდი მადლობა, ვაფასებ. შეხედეთ, ეხა მე ხომ თქვი რომ სიმართლის თქმის რესურსი და უფლება უნდა მე მაქვს და ამას მე ვერავინ ვერ წამართლებს. ეხა დაუბრუნდი თქვენ იყავით თუ არა რეალური პრემიერი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებებს, მათ შორის მელიას დაკავების დღეს. რა თქმა უნდა, ვიყავით. თქვენ გადადექით იმის გამო, რომ თქვით, რომ ვერ მოახდინეთ გუნზე გავლენ, ანუ თქვენ სხვა ვერსია ქონდათ მათ, ანუ თქვენ და ამიტომ თქვენ წახვეთ. თქვენ იყავით რეალური პრემიერი ყველგან ინსტიტუტების სისუსტეზეც მათ შორის თქვენ ხართ პასუხისმგებელი. მე როდესაც მე ვიყავი პრემიერი, ისევე როგორც როდესაც მე ვიყავი შინაგან საქმეთა მინისტრი, ყველა ამ ინსტიტუტზე მე ვიყავი პასუხისმგებელი. რა თქმა უნდა, მე ვაღიარებ იმას, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენი გადაწყვეტილების მიღების მექანიზმი იყო გუნდური, მაგრამ სანამ მე ამ გუნდური გადაწყვეტილების მიღების პროცესში შემეძლო მეთამაშა პოზიტიური როლი, რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში კომპრომისის ხარჯზე მე ამას ვაკეთებდი. როგორც კი მე დავეჯახე კედელს, აი უბრალოდ კედელს, ყველანაირი განმარტებების და ლოგიკური ახსნის გარეშე და მივხვდი, რომ მე ამ პოზიტიური როლის შესრულების შესაძლებლობა არ მაქვს, რა თქმა უნდა მე გადავდექი. ეს იყო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება, რაც უფრო მეტი დრო გადის, სულ უფრო ამაში ვწმუნდები, მაგრამ მელიას დაკავება აქ არაფერ შუაში არ არის. და ეს ამ ვერსიის გავრცელება, რომ გახარია გადადგა მელიას დაკავების გამო, ეს არის სიცრუე. ამიტომ ეს უფრო მეკნება საშუალება, აუცილებლად მეკნება შეკითხვა მელიას დაკავებასთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკურად დაკავების გადაწყვეტილება მიიღო პარლამენტმა იმუნიტეტის მოხსნით და როგორც გუნდი ამბობს, თქვენ ამაზე თანხმობა მიეცით, მაგრამ ახლა ივანიშვილზე მინდა დაგაბრუნოთ ისევ. კარგად დაახასიათეთ. კითხვაც მაინტერესებს. კარგად მაინც დაახასიათეთ. შეხედეთ, მე ბიძინა ივანიშვილს, რომელიც პოლიტიკიდან წავიდა, ყოველ შემთხვევაში მანასე განაცხადა და რომელთან ერთადაც მე ვმუშაობდი ბოლო 7 წლის განმავლობაში და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, ყველა ის წარმატება და წარუმატებლობა, რაშიც მე მონაწილეობა მიმიღე, მათ შორის ჩემი პასუხისმგებლობა არის, მე მას არც ვაქებ დღეს და არც ვაძაგებ. ეს ჩემი პოლიტიკური გადაწყვეტილებაა, მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ხვალ ჩვენი ქვეყნის მომავალზე, როდესაც იქნება საუბარი, მე რაიმე კომპლექსიან შეზღუდვა მექნება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩემი პოზიცია ღიად დავაფიქსირო. ესეთი არ იქნება და ამის იმედი არავის არ უნდა კონდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ ეს არნიშნავს დღეს იმას, ვის მე მესმის, რამდენ ადამიანს უნდა ეხლა აქ ამის მოსმენა, ხო, ჭორაობების. მე ამას არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ეს არ არის სწორი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ადამიანმა თქვა, რომ მე რაც შევძელი გავაკეთე და აღარა ვარ ამ პროცესის მონაწილე. შემიძლია შემდეგიც კი პასუხოთ, თუ უფრო მეტი. რა თქმა უნდა, სახელმშვიდობის ბატონო გიორგი, თამარ ბაღაშვილი ტელეკომპანია მთავარი. ბატონო გიორგი, ვიდრე თავარ კითხვაზე გადავალ, თუ შეიძლება მეც ვისარგებლებ და ბლიც შეკითხვას დაგისვამთ. ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებით გააკეთეთ, თქვენ განცხადება გამოჩნდა, რომ პოლიტიკური ტელევიზიაა და არიცოდით აქამდე, რომ პოლიტიკური ტელევიზია იყო და რუსთავი ორზე რა მინიშნება იყო თქვენი მხრიდან, რომ არანაირი
გამიხარდა. კი, ახლა ვკითხავ, მაგრამ იმედზე არის ცოდი თაკამდე რო ეს პოლიტიკური დემოკრატია. აა რუსთავი ორი შემიძლია ახლა გითხრათ რა მინიშნება. მაგალითად რუსთავი ორი აა ღიად საუბრობ. მე მინდა რომ ჩვენი საზოგადოების აი ეს აა პოლარიზაციის ხარისხი, რომელიც სამწუხაროდ მედია სივრცესაც გადაედო, რაღაცნაირად უნდა გადავლაყოთ. მე უბრალოდ თქვენ გონიათ მე ეს ფორმატი იდეალური ფორმატი რო არის, არ ვიცი, ვიცი. მაგრამ უბრალოდ იმის შიშით, რომ იქ თუ მიო ამას დაგაბრალებენ, აქ თუ მიხვალ იმას დაგაბრალებენ და ჩვენ ახალი პარტია ვარ. ჩვენ არ გვაქვს ტელევიზიები და არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ რუსთავი ორს რაც შეეხება, რუსთავი ორმა მაგალითად ჩვენი პარტიის დამფუძნებელი კონფერენცია პირდაპირ ეთერიდან მოხსნა 5 წუთით ადრე, ვიდრე სიგნალი გადაიცემოდა. Ну, ცოტა გაურკვეველი იყო ეს ჩემთვის და ამიტომ. ბატონო გიორგი.